გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმას და გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მე მისი წამყვანი იამე ორმიშვილი ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრაიან ვიტმორია. ის ვაშინგტონში დაფუძნებული ევროპის პოლიტიკის ანალიზის ცენტრის რუსეთის პროგრამის დირექტორია. ბრაიანთან საუბარი გვექნება იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს შეერთებული შტატების ორპარტიულ მხარდაჭერა საქართველოსთვის, რა შეიძლება ველოდეთ რუსეთისგან მას შემდეგ, რაც შეერთებული შტატების ჯარი სირიიდან გამოვიდა და როგორ შეიძლება წარიმართოს ქვეყნის დემოკრატიული განვითარება იმ გზით, რომ საქართველო უფრო მიმზიდველი ქვეყანა გახდეს ევროპული ქვეყნებისთვის და ნატოსთვის. ასე რომ დარჩი ჩვენთან და გვიყურეთ. Brian, thank you very much. Brian, დიდი მადლობა ჩვენთვის დრო რომ გამონახეთ. I'm happy to do so. მოდი დავიწყოთ იმ დიდ მოვლენებზე, საუბრით, რომლებიც საქართველოს სამეზობლოში ვითარდება. შეერთებულმა შტატებმა სირიაში განლაგებული 700 ჯარისკაცი ქვეყნიდან გამოიყვანა. ამით ახლო აღმოსავლეთში რუსეთის პოზიცია გამყარდა. თქვენი აზრით, ექნება ამ გარემოებას გავლენა მეზობლებთან რუსეთის ურთიერთობაზე? ამან შესაძლოა რუსეთი წააქეზოს. აქ ორი რამ ხდება. პირველი ის, რომ რუსეთის მთავარი მიზანი ძველი იმპერიის აღდგენაა ნებისმიერი მეთოდით. მეორე კი, საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში მყოფ რესპუბლიკებზე კონტროლის დაწესებაა. საშუალება რომ მივცეთ, ისინი უფრო მეტად დასავლეთითაც წავლენ. ის, რაც ახლო აღმოსავლეთში ხდება, 2015 წელს დაწყებული მოვლენების კულმინაციაა, როცა რუსეთი სირიის ომში პირველად ჩაერთო. ამ ნაბიჯით ცხადი გახდა, რომ რუსეთი იმ ქვეყნებში ცდილობს თავისი გავლენის გაძლიერება, რომლებშიც საბჭოთა კავშირი იყო ძლიერი. მას შემდეგ, რაც მოსკოვს ახლო აღმოსავლეთში ძლიერი პოზიციები ჰქონდა, დიდი დრო გავიდა. მაგრამ ახლა ვხედავთ, თუ როგორ გახდა ახლო აღმოსავლეთში რუსეთი გადაწყვეტილების მიმღები ძალა. ეს არასდროს მოხდება, მაგრამ ბატონ პუტინს რჩევას რომ ვაძლევდე, ვეტყოდი, რომ ამ რეგიონში წამყვან ძალად ყოფნა სასიამოვნო რამ არ არის. ჩვენ ეს საკუთარ თავზე გამოვცადეთ. ახლა ეს პუტინისთვის დიდ გამარჯვებად გამოიყურება. რუსეთმა ის ვაკუუმი შეავსო, რომელიც ამერიკის გამოსვლამ დატოვა. ცნაური ისაა, რომ ამერიკა სირიიდან თურქეთის მოთხოვნის საფუძველზე გამოვიდა. პუტინმა კი ერდოღანს აჯობა, მათ შორის მიღწეულ შეთანხმებას რომ შევხედოთ, ერდოღანმა საზღვრის დაახლოებით 100 კილომეტრიანი მონაკვეთი მიიღო. რუსეთმა კი დანარჩენი სირია. ძალიან საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები შორეულ პერსპექტივაში რუსეთ-თურქეთის ურთიერთობაში, რომლებიც მოკავშირეები არასდროს ყოფილან. ერდოღანი ერთ დღეს გადაწყვეტს, რომ თურქეთის უკანა ეზო დაიბრუნოს. სირია კი ერდოღანის ეზოა და არა რუსეთის. თურქეთის პოზიცია გაუგებარია. მათი ინტერესები ერთმანეთს ეწინააღმდეგება და არ ვიცით კეთილგანწყობა რამდენხანს გასტანს. ამ დროისთვის მდგომარეობა ისე გამოიყურება, რომ პუტინმა დიდი გამარჯობა მოიპოვა. მაგრამ ნახოთ, იყო წამყვანი ძალა, ახლო აღმოსავლეთში ძალიან რთული საქმეა. არ მგონია რუსეთს მოთმინება, შესაძლებლობა და ცოდნა ჰქონდეს იმისთვის, რომ იქ დიდი ხნით დარჩეს. თქვენს თავდაპირველ კითხვას რომ დაუბრუნდეთ, თუ რა გავლენა ექნება რუსეთის ასეთ გაძლიერებას რეგიონზე, ამას ვიტყვი. პუტინმა საქართველოში და უკრაინაში საკუთარი შეცდომებიდან ისწავლა და გადაწყვიტა ახლა სხვა მიდგომა ჰქონდეს. ის უფრო მეთოდურად უდგება საქმეს, ვიდრე აქამდე. არ მგონია, რომ მან საქართველოში რაიმე ხისტი მოიმოქმედოს. ის ოლიგარქიული სტრუქტურების გამოყენებით ცდილობს სახელმწიფოს მიტაცებას ყველგან, სადაც შეუძლია. So do you think this military sort of emboldenment? თქვენ ფიქრობთ, რომ ერთი შეხედვით სამხედრო გაძლიერებამ რუსეთ სამეზობლოში პოლიტიკური გაძლიერების საშუალება მისცა? უკრაინაში რუსეთი აგრესიას აგრძელებს, საქართველოში უკანონო ბორდერიზაციის პროცესი და აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია გრძელდება. დასავლეთის მხრიდან კი რეალური შეწინააღმდეგების ნიშნები არ ჩანს. რუსეთი სამეზობლოშიც გაძლიერდა? It's going to make him look strong. ეს მას უფრო ძლიერად წარმოაჩენს და ამ წარმოდგენებს განსაკუთრებით ახლა, როცა დასავლეთის მხრიდან სერიოზული რეაქცია არ არის, დიდი მნიშვნელობა აქვს. საქართველო ვაშინგტონის პოლიტიკურ დღესასწრებში უკვე გარკვეული ხანია აღარსის. იგივე ხდება ევროპის დედაქალაქებში. თავრობა აცხადებს, რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია ქვეყნის პრიორიტეტია, მაგრამ ზოგიერთი ქმედება ამაზე არ მიუთითებს. ის, რაც მემაწუხებს ანაკლიის პორტის აშენების პროცესისთვის, ზიანის მიყენება. საარჩევნო კანონის შეცვლა და ბარიერის მინიმალურამდე შემცირება ჩემთვის საეჭვო მოქმედებაა. ზოგიერთი ის ფაქტორი, რაც შეშფოთებას იწვევს გარკვეულ წილად, ხელს უშლის იმას, რომ საქართველო ამერიკის პოლიტიკური დღესასწრების ნაწილი იყოს. წარმომადგენელთა პალატამ ცოტა ხნის წინ საქართველოს მხარდაჭერის აქტი ერთხმად მიიღო. ეს მხარდაჭერის დიდი გამოხატვაა. თქვენი აზრით, რამდენად მნიშვნელოვანია ის დღეს?
ეს მხარდაჭერის მნიშვნელოვანი გამოხატვაა, მნიშვნელოვანი დასტურია ჩვენი ორმხრივი კარგი ურთიერთობის, მაგრამ ასევე მიმაჩნია, რომ საქართველოს რაღაც ხელშესახები უნდა მივცეთ. მაგალითად, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის კარი უკვე დიდი ხანია ღია, მაგრამ დასავლეთში ვერ მოვაბით თავი იმას, რომ ზღურბლს აქეთ მოგიწვიოთ. მიხარია ის, რომ საქართველოს მხარდაჭერის აქტი მივიღეთ, მაგრამ ვისურვებდი ქვეყანას უფრო მეტი გავუკეთოთ, როგორც ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გასაწევრი ანებლად, ასევე იმ ადამიანების დასახმარებლად, რომლებიც საქართველოში დემოკრატიის გასაღრმავებლად იბრძვიან. საქართველოსთვის ძალიან რთული პერიოდია. რუსეთი ყოველდღიურად ზრდის ეწოლას და ჩვენ მექანიზმები უნდა მოვნახოთ იმისთვის, რომ ეს ეწოლა შევამციროთ. რუსეთი სტრატეგიულ მოთმინებას იყენებს, რაც ამ ბოლო დროს ქვეყნის სამხედრო დოქტრინის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია. სტრატეგიული მოთმინება კი იმას ნიშნავს, რომ მოწინააღმდეგის დაღლის პოლიტიკა აქვს. რუსეთს ყოველთვის მეტი შესაძლებლობა ექნება მეზობლებზე დომინირების მიზნით. სიტუაციის ესკალაცია მოახდინოს და მეორეს მხრივ ეს თემები რუსეთისთვის ყოველთვის უფრო დიდი პრიორიტეტი იქნება, ვიდრე დასავლეთისთვის. მათ უნდათ, რომ ჩვენ დავიღალოთ ამ ყველაფერს პროპაგანდისა და დეზინფორმაციის კამპანიები ერთვის, რომლებიც ასევე სამხედრო დოქტრინის ნაწილია და რომლებიც საქართველოში საზოგადოების პოლარიზაციას ცდილობენ. და ამისთვის საკმარისი დრო აქვთ. რუსეთს შეუძლია თავს უფლება მისცეს, რომ არ იჩქაროს. ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დეზინფორმაციის კამპანია, რომელსაც კრემლი საქართველოში აწარმოებს. ეს იმიტომ, რომ ხალხი შეიძლება ვერც აცნობიერებდეს, რომ საქმე რუსულ დეზინფორმაციასთან აქვს. საქართველოში არასდროს იქნება ღიად პრორუსული ძალა. ეს უბრალოდ ვერ მოხდება. ასევე არ იქნება რადიკალურად ანტიამერიკული ან ანტიდასავლური ძალები. ეს კრემლმა ძალიან კარგად იცის. ამიტომ ისინი ქართველების ერთმანეთის წინააღმდეგ მომართვაზე მუშაობენ. რომ საქართველო ამნიშნით დაყო. ისინი ტრადიციულ ღირებულებებზე, LGBT თემის უფლებებზე, ეთნიკური უმცირესობების შევიწროებაზე და სხვა მსგავს თემებზე საუბრობენ. ეს ნარატივები რუსეთზე არაფერს ამბობს, მაგრამ თავარ მიზანს აღწევს, რომ ქართველები ერთმანეთს დაუპირისპიროს. ამას შედეგი აქვს. დიახ, ის საზოგადოებები, რომლებიც რუსული დეზინფორმაციის ყველაზე სუსტ სამიზნეებს წარმოადგენს, ყველაზე კორუმპირებული და ყველაზე პოლარიზებული საზოგადოებებია. საბედნიეროდ, საქართველო კორუმპირებული ქვეყანა არ არის, მაგრამ პოლარიზების მხრივ მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია. პოლარიზება საქართველოში უსაფრთხოების თემად იქცა. ეს ერთის მხრივ რუსეთის მიერ ხელოვნურადაა შექმნილი. განსაკუთრებით 2020 წლის არჩევნების წინა პერიოდში. პოლარიზება იმდენად ღრმაა, რომ ის ადამიანებიც კი, რომლებიც რუსული პროპაგანდის გავლენის ქვეშ არ არიან მოქცეული, მისი მონაწილეები ხდებიან. საქართველოში პოლარიზების საკითხები საინტერესო იმიტომაა, რომ ეს თემების გარშემო არ ხდება. ადამიანების უმრავლესობა თანხდება დიდ მნიშვნელოვან თემებზე, მაგრამ პოლიტიკა ბანაკებადაა დაყოფილი. მაგალითად, უჭერ თუ არ უჭერ მხარს საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს. ამ სახის პოლარიზება უნდა გადაილახოს, იმიტომ რომ არსებული მდგომარეობა საქართველოს უსაფრთხოებას სასუსტებს. თქვენ აცხადებთ, რომ საქართველოს სახელი ხელახლა უნდა შეიფუთოს იმისთვის, რომ ის უფრო მიმზიდველი გახდეს დასავლეთისთვის. რას გულისხმობთ? უნდა შევცვალოთ მარკეტინგის სტრატეგია. მარკეტინგის წინა სტრატეგია იყო ასეთი, რომ საქართველო ნატოში უნდა მივიღოთ იმისთვის, რომ ის დიდი და ცუდი მეზობლისგან რუსეთისგან დავიცვათ. ეს რთულად გასაყიდი იდეა, შეიძლება ამერიკაში არა, მაგრამ გერმანიაში, საფრანგეთში, იტალიაში ამის არ შეჭერათ. უნდა შევცვალოთ საქართველოს მარკეტინგი. საქართველოს შეუძლია თქვას, რომ ის ნატოს უსაფრთხოებისთვის დამატებითი დადებითი აქტივია და არა რაღაც ვალდებულება. მაგალითად, ნატოს სტრატეგი რომ ვიყო და შავი ზღვის რუკას დავხედო, ზედაპირულად ეს რუკა არაჩვეულებრივად გამოიყურება. ხედავ ნატოს წევრ ბულგარეთს და რუმინეთს, თურქეთს, ნატოს პარტნიორებს, საქართველოს და უკრაინას. კი, ჩრდილოეთით რუსეთია, მაგრამ შავი ზღვა ჩვენი, ნატოსია. მაგრამ როგორც კი ცოტა დავაკვირდები ამ რუკას, კითხვები გაჩნდება, რამდენად სანდო პარტნიორია თურქეთი. ისინი რუსულ შეიარაღებას ყიდულობენ. რამდენად სანდო პარტნიორია ბულგარეთი. რუმინეთი კი სანდო მოკავშირია. ნატოს შავ ზღვაში მეტი საყრდენი სჭირდება და საქართველო ერთ-ერთი ასეთი საყრდენია. აი ასე უნდა შევცვალოთ მარკეტინგის სტრატეგია და ვფიქრობ ამას უფრო მეტად გაიგებს ხალხი დასავლეთში. ამასთან ერთად საქართველოს აქტივები უნდა შექმნას იმისთვის, რომ დასავლეთს საკუთარი ფასი დაანახოს. ანაკლიის პორტი ერთ-ერთი ასეთი აქტივია. ის არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის, იცოდეს
სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს, არამედ საქართველოსთვის უსაფრთხოების ერთ-ერთი აქტივი იქნება. აშენების შემთხვევაში ეს სპორტი მნიშვნელოვანი ეკონომიკური აქტივი იქნება, რომელსაც დაცვა დასჭირდება. მის დაცვაში კი ბევრი მხარე მიიღებს მონაწილეობას. გენერალმა ბენ ჰოჯესმა თქვა, რომ ამ პორტის აშენებას უკან ამერიკის საზღვაო ძალები მოჰყვება. არ ვიცი რეალურად რამდენად შეიძლება ეს მოხდეს, მაგრამ მეტაფორულად ამ განცხადებას დიდი შინაარსი აქვს. პორტს აქვს პოტენციალი საქართველოს რეგიონში ერთ-ერთ ცენტრალურ მოთამაშედ აქციოს. საქართველოზე დამოკიდებული გახადოს სავაჭრო გზები ბერლინში, პარიზსა და რომში, ამ არგუმენტს დაიჯერებენ, მაგრამ ამისთვის მთავრობას უნდა ჰქონდეს თანმიმდევრული პოლიტიკა. რა უნდა გააკეთოს მთავრობამ? Build the Anaklia port. I mean that is აშენო სპორტი, ასევე გააძლიეროს დემოკრატიული პროცესები. დღეს არსებობს შეშფოთება, რომ საქართველოს წინ აღარ მიიწევს, რომ ქვეყანაში რუსული გავლენები ძლიერდება. ეს ერთი სხვრივ ჩვენი ბრალიცაა დასავლეთში. როცა ამდენი წლის განმავლობაში კარიღია, მაგრამ მეგობარ შიგნით არეპატიჟები შენის რახვების შესახებ მეგობრებს ეჭვსუჩენ. ეს კი ფაქტობრივად ისაა, რასაც რუსეთი ამბობს. რუსეთი ამაზე გათქვას აკეთებს და ამაში მდგომარეობს სტრატეგიული მოთმინებაც. ჩვენ დასავლეთში უკრაინის, საქართველოს თემები თითქოს დავიღალეთ. რუსეთი კი ამ თემებით არასდროს იღლება. გეოგრაფიას ამაში დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვფიქრობ, რომ რუსეთისთვის ყველაზე კარგი ის იქნება, რომ საქართველო და უკრაინა ევროპულ ინსტიტუტებში გაწევრიანდნენ. ამ თემაზე ნატოს გაფართოების სკეპტიკოსები ამბობენ, რომ რატომ უნდა შურდეს რუსეთს ნატოს გაფართოება და საქართველოსა და უკრაინის ალიანსში გაწევრიანება. რატომ უნდა უნდოდეს სტაბილური დემოკრატიები მისაზღვრებთან? პასუხი ისაა, რომ ამ ეტაპზე სისტემური ბრძოლა მიმდინარეობს, რომლის ერთ მხარეს რუსული სისტემაა და მეორე მხარეს დემოკრატიული ღირებულებები. იმის გამო, რომ რუსეთი დღეს პუტინის სისტემით ცხოვრობს, რომელიც დიდწილად გავლენის სფეროებზე და ქსელებზია დამოკიდებული, რუსეთს თავის გარშემო სტაბილური დემოკრატიების არსებობა არ სურს. სტაბილური დემოკრატიები საკუთარ მეზობლებს თავს არ ესხმიან, არ ცდილობენ მეზობლების დესტაბილიზაციას, არ ცდილობენ მათზე დომინირებას. ერთადერთი სტაბილური საზღვარი, რომელიც რუსეთს დღეს აქვს, ეს ნატოსთან მისი საზღვარია. მე ამ ბრძოლაში საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას ფრონტის ხაზად ვხედავ. ჩვენ ამ ქვეყნებს უნდა დავეხმაროთ ამ ომში გასამარჯვებლად, სადაც სტაბილური დემოკრატიები იქნება, ინსტიტუტებზე, კანონის უზენაესობასა და ღირებულებებზე აშენებული. ეს სიტუაცია ცივი ომის დროს დასავლეთ ბერლინის სიტუაციას ჰგავს. აქ უნდა გავიმარჯოთ, აქ დამარცხება არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ აქ დავმარცხდით, მაშინ მიზანს კიდევ უფრო დავშორდებით. რუსეთის ყველა იმპერიული პროექტი საქართველოთი და უკრაინით იწყებოდა, მაგრამ რუსეთის არც ერთი იმპერიული პროექტი მხოლოდ საქართველოში და უკრაინაში არ დამთავრდა. ევროპელებმა ეს უკეთ უნდა გააცნობიერონ, რადგან თუ რუსეთი არ გავაჩერე, საფრთხე დასავლეთით წავა. თუმცა ამჯერად ეს არ იქნება ტანკები, არამედ იქნება ბანკები. ეს არანაკლებ საშიშია ჩვენი ცხოვრების წესისთვის და ამიტომაც რუსეთი უნდა შევაჩეროთ.